ლოგიკა, ნაწილი 5. 6 7000 ეს ვიდეო არ უნდა აცდეს, რომ ხვალ დღეს ვამთავრებთ. ბევრს ლაპარაკობ. ოდესმე ჩემთვის გიღალატია? არასდროს ხო არ გაგიჟებ. ე გიღო რა ხარ? აუ ძალიან ჩახტი, რა იყო ეს? აბა გვიცი რომ დამესიზმრა რა იყო ეგ? გვიცი რომ დამესიზმრა ვისთან იყავი? მართლა დამესიზმრა. ფერაცრიალი იყო? მაშინ ხო ყურებით გიცრია და ეხლაც უნდა გიცრიო. ფერაცრიანი იყო? ფერა იყო ხო, არ გახსოვს? რო ტიროდი, როგორ არ გახსოვს? რა მატირელა თუ გალაკობდი რა მატირელა? მე ვტიროდი. აა. ეხლა მეღვიძე არ გახსოვს. გიო, ძალიან ლამაზად მასვია, მოვდივართ და უცებ გაგვიწვიმდა. შენ რას მოიმოქმედებ? ა ქურთუქს მომაცმევ, ბ ხელში ამიყვან რომ არ დავსველდე, თუ გ შევაფარებთ სადმე თავს. შევაფარები სადმე თავს. არც ერთი პასუხი არ არის სწორი. დ მეც ეყვები წვიმაში. არ იცი რომ ჩემი ოცნებაა წვიმაში მეც ეყვები. ჩაყარი ეხლა თავი. არა რა, მეოთხე პასუხი სულ უნდა ქონდეს რაღაცის რა. რა თქმა უნდა, რითი ვეღარ გაიცანი შენი ცოლი. კითხვა ნომერი 3 და არ დაგავიწყდეთ ჩვენი გამოწერა. გამოგვიწერეთ და Facebook-ზეც გადმოგვყევით რა. დავიწყეთ მოკლედ. Facebook-ზეც გადმოგვყევით აუცილებლად. გიო, როდესაც ცოლს ფულს ესესხები, რა უნდა ქნა? ა დაუბრუნო თუ ბ არ უნდა დაუბრუნო ფული? ეგ მარტივია, არ უნდა დაუბრუნო ცოლს ფული. პასუხი არის გ, რა თქმა უნდა, ცოლს ფული არ უნდა ესესხო, არ. ის 150 ლარი არ მოვიწიდება რომ ესესხე. თუ გაინტერესებთ გიოს წამების ნაწილი 6, აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო..